EUTOS ინფორმაციით მოსკოვის მექანიზმით გათვალისწინებული ექსპერტთა მისია დაკომპლექტების პროცესშია. ამის შესახებ EUTOS მიერ ონლაინ გამოცემა Interpress News-ისთვის გამოგზავნილ წერილშია ნათქვამი. როგორც EUTOS-ში განმარტავენ მოსკოვის მექანიზმის პირობების შესაბამისად, ექსპერტები მუშაობას მათი დანიშვნიდან უმოკლეს ვადაში დაიწყებენ და აქტივობებს წინასწარ მექანიზმით განსაზღვრული დროის მონაკვეთში განახორციელებენ. მათივე ინფორმაციით მოსკოვის მექანიზმით გათვალისწინებული ექსპერტთა მისიის საქართველოში ჩამოსვლის კონკრეტული დრო ახლა ზუსტდება. გამოცემის თანახმად EUTOS არ საუბრობს კონკრეტულად რა ფაქტები გახდა საქართველოსთან მიმართებით მოსკოვის მექანიზმის ამოქმედების რეალური საფუძველი და აცხადებს, რომ როდის და რა ფორმით მოხდება მექანიზმის გააქტიურება მთლიანად EUTOS მონაწილე ქვეყნებზეა დამოკიდებული. მოსკოვის მექანიზმის შესაბამისად მისია დაკომპლექტებული იქნება დამოუკიდებელი ექსპერტებისგან, რომლებსაც EUTOS მონაწილე სახელმწიფოები EUTOS შესაბამისი პროცედურების მიხედვით შეარჩევენ. ექსპერტების მისიის მასშტაბი განისაზღვრება მოსკოვის მექანიზმის ამოქმედების კონკრეტული პირობებით. მოსკოვის მექანიზმი მისი ჩამოყალიბების მომენტიდან 17-ჯერ არის ამოქმედებული სხვადასხვა ქვეყნის მიმართ ადამიანის უფლებების სერიოზულ პრობლემებთან მიმართებით. აქედან საქართველოში 2024 წლის გაზაფხულიდან არსებულ მდგომარეობაზე ფოკუსირებით ადამიანის უფლებათა კუთხით ვითარების შესწავლის მიზნით EUTOS 23 მონაწილე ქვეყნის მიერ მოსკოვის მექანიზმის ამოქმედება აღნიშნული მექანიზმის გამოყენების უკანასკნელი შემთხვევაა. EUTOS 24 წევრმა ქვეყანამ, მათ შორის გაერთიანებულმა სამეფომ, გერმანიამ, კანადამ, ჩეხეთმა და ფინეთმა საქართველოზე მოსკოვის მექანიზმის ამოქმედების შესახებ განცხადება 29 იანვარს გაავრცელეს. ეს გადაწყვეტილება ნიშნავს დამოუკიდებელი საექსპერტო მისიის დაწყებას, რომელიც საქართველოში ადამიანის უფლებათა მდგომარეობის გაუარესების საკითხებს შეისწავლის. მექანიზმი EUTOS წევრებს აძლევს უფლებას დანიშნონ ექსპერტები დარღვევების გამოსაძიებლად და მოამზადონ დეტალური საჯარო ანგარიში, მაშინაც კი თუ კონკრეტული ქვეყანა თანამშრომლობაზე უარს აცხადებს. მართალია მოსკოვის მექანიზმი არ აწესებს სავალდებულო სამართლებრივ ვალდებულებებს, თუმცა მისი რეკომენდაციები ხდება საფუძველი პოლიტიკური რეაგირებისა და პარტნიორი ქვეყნებისთვის პირდაპირ ბერკეტს წარმოადგენს, რათა მტკიცებულებებზე დაყრდნობით კონკრეტული დამრღვევების მიმართ ინდივიდუალური სანქციებია ამოქმედონ.